არა, ჩემთან ვერ გამოხვალ. არა, ორ სახში და იმიტო. არა, რა რომანი. ხო იცი რომ ვიღარ ვიტან კაცებს. ფრახანია. ხო, კაი. კაი, წავედი. რანაირად მიყურე? იცი რა მაინტერესა ეს? რასაკავარს უკაცების ლანძღვაში ხარ და დაგიშავეს რამე? რა გინდა რომ ყველაფერი მოგიყვე? რა ვიცი, მომიყევი თუ გინდა. მე საქმე არ მაქვს. და შენ ცოლი ყავს ან ყავდა? არა. რატომ? არ გამოყვარავი? რატო რა შე თუ მოგიყვანეს? თან არაერთხელ მე ვერ გამოყვებოდნე? ბატონო. არაფერი. შენ ხო არ გინდა რომ თავიდან დაგჭირა? არ იცი შენ ჩემი ბიოგრაფია. თორე არ გაიცინებდი. ეხლა ისეთი დრო მოვიდა ლიკო. ქალებსაც რომ დამჭრან არ გამიკვირდება რა.